წინა ვიდეოებში უკვე ვისაუბრეთ იმაზე, თუ რა ტიპის ბაზართან შეიძლება გქონდეს შეხება ეკონომიკაში და ვნახეთ, რომ ერთი უკიდურესობა არის თავისუფალი კონკურენცია, ან იდეალური კონკურენცია, ან ამ ვიდეოში დავწერ სრულყოფილი კონკურენცია. სრულყოფილი კონკურენცია. რაც გულისხმობს იმას, რომ ბევრი სხვადასხვა ფირმა არის ბაზარზე, დიფერენცირებულები არ არიან საერთოდ, ეს ხომ მოდელი არის სრულყოფილი კონკურენცია იდეალური შემთხვევა. და არ არსებობს ბარიერები ბაზარზე შესვლის ან ბაზრიდან გამოსვლის. დანარჩენი არის რეალურად არასრულყოფილი კონკურენცია, ხო? ესე დავწერ, არასრულყოფილი, ბევრი რომ არ წერო კონკურენცია. და მეორე უკიდურესობაში გვაქვს მონოპოლია. მონოპოლიის შემთხვევაში უზარმაზარი ბარიერი არის ბაზარზე შესვლის, რეალურად რომელიღაც ფირმა არის, რომელიღაც კომპანია, რომელიც მთლიანად წარმოადგენს ბაზარს და რეალურად მისი მოთხოვნის მრუდი პირდაპირ შეესაბამება მთელი ბაზრისთვის მოთხოვნის მრუდს. და ამ დროს სრულყოფილი კონკურენციის შემთხვევაში ფირმები არიან ფასის მიმღებები, ხო? ეს უკვე გავარჩიეთ ბევრჯერ და ამიტომ დეტალებში აღარ შევალ და არასრულყოფილ კონკურენციას რაც შეეხება, ამ უკიდურესობებს შორის მაგალითად სადღაც აქ თუ ვართ, მაშინ გვაქვს მონოპოლისტური კონკურენცია, რაც ნიშნავს, რომ რამდენიმე ფირმა არის, გარკვეულ კონკურენციაში არიან ერთმანეთთან, გარკვეულ დონეზე არიან დიფერენცირებულები, მაგალითად, შეგვიძლია განვიხილოთ, თქვათ, სპორტული ფეხსაცმელების ფირმები, ხო? Nike, Adidas, Reebok, ასე შემდეგ. მიუხედავად იმისა, რომ მსგავსი პროდუქტი არის სპორტული ფეხსაცმელები, მაინც საკმარისი დიფერენციაცია მათ შორის შეიძლება მაგალითად ზოგიერთ კატეგორიაში ერთ ბრენდს ანიჭებდეს უპირატესობას ხალხი, ზოგში მეორეს, სხვადასხვა ცნობილ ფიგურებთან იყონ ასოცირებულები, ასე შემდეგ და ამიტომ რეალურად გარკვეულწილად განსხვავებული მოთხოვნის მრუდები გააჩნიათ. ანუ Nike-ს გააჩნია თავისი მოთხოვნის მრუდი, Adidas თავისი და ასე შემდეგ. და შესაბამისად, განსხვავებით სრულყოფილი კონკურენციის მოდელისგან, მათი წარმოება, თუ რა რაოდენობას აწარმოებენ, იქონიებს გავლენას იმაზე, თუ რა იქნება ფასი და რა იქნება შემოსავალი. და ამ ვიდეოში, რასაც ვნახავთ ახლა, არის რომ არასრულყოფილი კონკურენციის პირობებში სხვანაირად იქცევა ზღვრული შემოსავლის მრუდი. გახსოვთ ალბათ, რომ სრულყოფილი კონკურენციის შემთხვევაში უბრალოდ ჰორიზონტალური იყო და ახლა დავინახავთ, რანაირ მიმართებაში არის კონკრეტული ფირმის მოთხოვნის მრუდთან ზღვრული შემოსავლის მრუდი. და ამისთვის მოდი ესეთი მაგალითი განვიხილოთ. ესე იგი, გვაქვს ფირმა არასრულყოფილი კონკურენციის პირობებში, მოცემული გვაქვს მისი მოთხოვნის მრუდი, დახრილობა არის უარყოფითი, ჩვეულებრივი ამბავია და საინტერესო არის აი ამ ცხრილიდან რა ინფორმაციის აღება შეგვიძლია. და მოდი ვნახოთ ახლა რას ხედავთ აქ. ესე იგი, ხედავთ რომ სხვადასხვა რაოდენობა თუ აწარმოა, იმის რასაც აწარმოებს, მაშინ სხვადასხვა ფასის დაწესება შეიძლება ამ წარმოებულ პროდუქტზე. თქვათ, ისო ფეხსაცმელი იყოს მართალია ერთს და ორს არ აწარმოებს, მაგრამ ამჯერად მივაქცევთ მაგას ყურადღებას. ვითომ რაღაც დიდ რიცხვებშია, სულ ერთია. მაგრამ საქმე ისაა, რომ კარგი, როცა ერთ ყიდი და 32 დოლარი ღირს, პრინციპში დოლარებში რატო არის ეს ლარებში, ჯობდა გავიკეთებინა. მოდი ლარებში იყოს. აქეთ მივაწერ ლარებს. აქ მიუთითებ, რომ აი ლარებში ვართ, აი ესე. ლარები. როცა ერთი ცალი რაღაც, თქვათ, ფეხსაცმელი აწარმოე და ჯდება 32.9 ლარი, კი ბატონო, ამ ერთში იღებ პირდაპირ 32.9 ლარს და გასაგებია. მაგრამ როცა ორის წარმოებას გადაწყვეტ, ორივე უნდა დააფასო 25 ლარად და ამ დროს პირველ წვილ ფეხსაცმელში პირობითად 32.9-ის გადამხდელიც იყო ვიღაც. ასე რომ, საინტერესო არის რანაირად მოიქცევა ზღვრული შემოსავლის გრაფიკი აქ. შეგიძლიათ თქვენ თვითონ დააპაუზოთ, ნახოთ და მოდი მე გავაკეთებ. ესე იგი, ჯერ ვნახოთ სრული შემოსავალი რა იქნება, ხო? სრული შემოსავალი, როცა 0 ერთეული გვაქვს და რატომაც 40 ლარი ღირს, მაინც 0 იქნება, არაფერს არ ვყიდით. როცა ერთ ცალ, თქვათ, წვილ ფეხსაცმელს გავყიდით ამ თანხად, მაშინ მარტივია, ხო, გვექნება პირდაპირ ეგ თანხა 32.9 ლარი. თუ გავყიდით ორ წვილ ფეხსაცმელს თითოს 25-ად, მაშინ გვექნება 50 ლარი, 50 ლარი. სამი ერთეული თუ გავყიდეთ 17.9-ად თითო, მაშინ 42.50 ლარი და 50 თეთრი და თუ გავყიდით 4-ს თითოს 10-ად, მაშინ 40 ლარი. ეს ჩვეულებრივი ამბავია, მაგრამ ახლა დავუკვირდეთ ზღვრულ შემოსავალს. ესე იგი, როცა არაფრიდან ერთ ცალს ვყიდით, მაშინ ჩვენი ზღვრული შემოსავალი ხდება იგივე, ხო, 32.50. ეს გასაგებია. მაგრამ ახლა
1-დან 2-ზე თუ გადავდივართ, მაშინ 32.5 ლარიდან გადავდივართ 50 ლარზე, ანუ ჩვენი ზღვრული შემოსავალი ახლა არის 17.5 ლარი, იმიტომ რომ 17.5 არის განსხვავება 32.5-სა და 50 შორის. შემდეგ 2-დან 3-ზე თუ გადავდივართ, კიდევ უფრო მცირეა ზღვრული შემოსავალი, 2 ლარი და 50 თეთრი, ხო? და ყველაზე საინტერესო მომენტი ალბათ 3 ერთეულის ნაცვლად 4 ერთეულის გაყიდვას თუ უწყვეთ, მაშინ 52.5 ლარიდან 40 ლარზე გადადის ჩვენი ზღვრული შემოსავალი, ანუ რეალურად უარყოფითი ნიშნულობა არის, ესე იგი 12 და 50 მეასედი, 50 თეთრი. ახლა ამ ყველაფერს თუ დავიტანთ აი აქ გრაფიკზე, მაშინ დავინახოთ რომ პირველისთვის ეს ნიშნულობები ემთხვევა. შემდეგ, როცა 2 ერთეულს ვყიდით, გვაქვს 17.5, ანუ ისევ ჩამოვდივართ საკმაოდ დაბლა, 17.5 იქნება სადღაც აი აქ. ესე. შემდეგ 3 ერთეულზე უკვე ჩამოვდივართ 2.5-თან და ნუ 4-ს აღარც მოვნიშნავ, მაგრამ აი თუ დავუკვირდებით, რაღაცა ასეთი მრუდი გამოგვდის. აი ესეთი მრუდი გამოგვდის. ეს არის ზღვრული შემოსავალი, ხო? Marginal revenue. ესე იგი, აღმოვაჩინეთ, რომ როცა ფირმა გვაქვს არასრული კონკურენციის პირობებში, როცა ოპერირებს არასრული კონკურენციის პირობებში, მაშინ, თავისი მოთხოვნის მრუდი აქვს, რომელსაც აქვს სტანდარტულად უარყოფითი დახრილობა, ასეთი დახრილობა აქვს, მაგრამ კიდევ უფრო ციცაბო დახრილობა აქვს მის ზღვრული შემოსავლის მრუდს. ესე იგი, განსხვავებული სურათი არის სრულყოფილი კონკურენციის შემთხვევაში, სადაც ფირმა არის უბრალოდ ფასის მიმღები. აქ ასე არაა.